კრიტიკული აზრის მოსმენა გახდება პრობლემა. კრიტიკული აზრის მოსმენა გახდება პრობლემა და ძირითადად ეს კანონი მიმართულია ჩემს წინააღმდეგ და ლეიბორისტული პარტიის წინააღმდეგ, რადგან ვიმეორებ, ყველა სხვა დანარჩენი პარტია, აი როგორც ცეცხლი, ეგრე ერდება ბიძინევენიშვილს, იმიტომ რომ პარლამენტში შეშვების აუცილებელი პირობა იყო დარტყმების აქცენტირება არა ბიძინაზე, არამედ კვირიკაშვილზე, მარგველაშვილზე, ვისაც გინდა, ვინც გნებავთ, იმას უთხრით, უთხრა, ოღონდ მე აი ამ ველიდან მომხსენით და მე არ მახსენო და შესაბამისად ნაცმოძრაობის ის ჯგუფი, რომელიც ბიძინასთან იჯდა დღედაღამე და როდესაც ივანიშვილი ამთავრებდა მათთან შეხვედრას, მე გამოდიოდა და აცხადებდა, რომ ნათელაშვილია შეკრული ნაცმოძრაობასთან, ნათელაშვილი ფინანსდება ნაცმოძრაობისგან და ამ დროს ხელი ქონდა ჩამორთმული ბოკერიასთვის იმ წინა საათებში და გაყოფილი ჰქონდათ მანდატები და ყველაფერი. ეს დაახლოებით რას მაგუნებს, ის შედარება უხეშე მე მაპატიეთ, მაგრამ ახლა შედარებების გარეშეც ვერც გავალთ იოლას. მოსკოვში რო ჩადიოდნენ პუტჩისტები გადატრიალებამდე შევარდნაძესთან, აი ვინც მე გადატრიალებას ედგა სათავეში, იქიდან დაბრუნებისთანავე გამოდიოდნენ მიტინგზე და აცხადებდნენ რას? რომ გამსახურდია, შეკრულია შევარდნაძესთან ხალხო და გეშინოდეთ გამსახურდიასი. ამ დროს თვითონ გუშინ იჯდა შევარდნაძის ოფისში, იქ რო გახსნა მოსკოვში მინისტრობის შემდეგ. ამ შემთხვევაში ან პარალელურად. ამ შემთხვევაში აი მაშინ ვინც გამოახდინა გადატრიალება ეს კატეგორია, ნუ მე მახსოვს ერთ-ერთი ცოცხალიც აღარ არის ახლა, ამიტომ გასვლა დავასახელებ. გახსოვს რომ ჩავდიოდითო იქო შევარდნაძესთანო და როგორ გვეუბნებოდაო, რომ ახლა მე რო ჩამოვალო, მარტო გერმანია მოგცემსო 7 მილიარდ მარკასო, გვაჩუქებსო. აგერო ბუში შემピრდაო, мама ბუშია საუბარი. 10 მილიონ მილიარდ დოლარსო აშენდება ქვეყანა, აყავდება ქვეყანა. გახსოვს როგორ უნდა როგორ მოგვატყუა? აბა ბიჭო, როგორ მოგეთო შემოგეთყავდა თავში? არა და ესენი სწორედ რომ ჩამოდიოდნენ პროგნოზის გაკეთებაში. რომ ჩამოდიოდნენ აცხადებდნენ რომ აი გამსახურდია შეკრულებაში.